ფრანგული ბრენდის აიზენბერგის პრეზენტაციით დაიწყო რესტორან ფუნიკულიორში პარფიუმერულ მაღაზიათა ქსელ ლუტეციას დახურული საღამო. აიზენბერგის წარმომადგენელმა ჟან ლუკ ტრონიონმა, რომელიც ამ დღისთვის საქართველოს სპეციალურად ეწვია, სტუმრებს ბრენდის უნიკალურობასა და განსაკუთრებულ კონცეფციაზე ესაუბრა. აიზენბერგი 17 წლისაა, ხოლო ლუტეცია კი პირველი პარფიუმერული ქსელი, რომელიც მასთან ითანამშრომლებს. მოხარული ვარ, რომ ლუტეციასთან თანამშრომლობთ. დარწმუნებული ვარ, რომ ეს ძალიან წარმატებული გაერთიანებაა და აიზენბერგი საქართველოში ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული პროდუქტი იქნება. ჩემთვის ძალიან დიდი ზეიმია დღეს, რომ დღეიდან საქართველოში უკვე იქნება წარმატებული ბრენდი, როგორიც არის აიზენბერგი. ესეთი ბრენდი ძალიან იშვიათია თავისი სტრუქტურით, თავისი შინაარსით. გამორჩეული პარფიუმერულ მაღაზიათა ქსელი ლუტეცია სტუმრებს განსაკუთრებულად გაუმასპინძლდა. ფელის აღამოს განმავლობაში სტუმრების განწყობაზე შუათხე GDS-ის წამყვანი და მომხერალი ელინე კალანდაძე თავის ბენდთან ერთად ზრუნავდა. სტუმრების განწყობაზე სპეციალურად მოწვეული მხატვარი ზრუნავს, რომელიც მათთვის ძალიან სახელმწიფო და დასამახსოვრებელ ჩანახატებს ქმნის. ლუტეციას ყველაზე აქტიური და ლოიალური მომხმარებლები ყურადღების მიღმა არ დარჩენილან და პარფიუმერული ქსელისგან განსაკუთრებული პრიზები დაჯილდოვდნენ. მადლობა ერთგულებისათვის, მადლობა იმისათვის, რომ ესე ღვთის სიყვარული გვაქვს. საღამო არც დანარჩენი სტუმრებისთვის ყოფილა გამონაკლისი. მათ საშუალება ჰქონდათ მონაწილეობა მიეღოთ წამახარისებელი პრიზების გათამაშებაში, სადაც მათი აქტიურობა და პირველობა აუცილებელი იყო. პარფიუმერული მაღაზია უკვე წლებია მის მომხმარებელზე აქტიურად ზრუნავს და ყოველთვის თავაზობს სიახლეებს. სწორედ ეს არის მიზეზი იმისა, რომ ყველა ირჩევს ლუტეციას. ვარ მომხმარებელი, მე და ჩემი მეუღლეც და ოჯახი ძალიან ხშირად სარგებლობთ ლუტეციის სხვადასხვა ძალიან კარგი სხვადასხვაშორის პროდუქციით, ასე რომ ალბათ მაგიტომაც დაგვაპატიჟეს დღეს. დიდი მადლობა პირველ რიგში ლუტეციას ასეთი ძალიან ლამაზი საღამოსთვის. რაღაც ისეთი საახალწლო განწყობა მაქვს და რაღაც საჩუქრები ყოველთვის მიხარია. პირადად მე ძალიან აქტიური მომხმარებელი ვარ ამ კომპანიის და ვფიქრობ, რომ ყველა სიახლე არის ძალიან კარგი და წარმატებებს უსურვებ და დარწმუნებული ვარ, რომ მომავალ წელს კიდევ უფრო მეტი მომხმარებელი ამორებდა. სადღესასწაულო განწყობა მთელი საღამოს განმავლობაში გაგრძელდა. ეშთაბეჭდილებები და სურნელი სტუმრებს ძალიან დიდხანს გაჰყვებათ.